ბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ეს არის ახალი სამზე აქცია საგარეო საქმეთა სამინისტროსთან უფლებადამცველებმა დღეს საქართველო-რუსეთის საზღვრებთან არსებული მდგომარეობა გააპროტესტეს. აქციაზე შეკრებილთა მტკიცებით მამისონის უღელტეხილთან, ლარსის, საგუშაგოსთან, თუშეთში, ბიკლოს, მთასთან და ხევსურეთში რუსეთმა თვითნებურად გადმოიწია. შედეგად კი რუსეთის ადმინისტრაციულ საზღვრებთან არსებული 44 გადასასვლელიდან ყველას რუსეთი აკონტროლებს. აქციის მონაწილეებმა საგარეო საქმეთა სამინისტროს ამ თემაზე სასწრაფო რეაგირება მოსთხოვეს. დაუკარგეთ უამრავი ტერიტორია, დაიკარგა სოფელი ფიჭნარი, დაიკარგა დიკლოს მთის მიმდებარე ტერიტორია და 20 კილომეტრის სიღრმეში თითქმის შემოვიდნენ მამისონის უღელტეხილის მიმდებარედ და აი ესეთი არის საკმაოდ დიდი და ვრცელი ჩამონათვალი იმ ტერიტორიებისა, რომელიც აი მაგალითად ლარსის სასაზღვრო პუნქტი არის, ამის კიდე ერთ-ერთი ნათელი მაგალითი.